Ταξის მძღოლებისთვის ლიცენზირების შემოღების ინიციატივას აპროტესტებს ლეიბორისტული პარტია. გიორგი გუგავას განცხადებით, თბილისის მერის მიერ თვითდასაქმებული ტაქსისტებისთვის შეზღუდვების შემოღების შემთხვევაში პარტია მასშტაბურ აქციებს გამართავს. თბილისის მერიან, რომელიც კორუფციის ჭაობადაა ქცეული, გადაწყვიტა ტაქსისტებს, რომლებიც არიან თვითდასაქმებულები, ჩაუჯდნენ წილში. გადაწყვეტილი აქვთ ტაქსაობისათვის დააწესონ $1000-იანი სალიცენზიო მოსაკრებელი. ვაფრთხილებ აქედან კორუმპირებულ მერს და მის სტრუქტურებს, მის მოადგილეებს, როგორც კი ამ პროექტის განხორციელებას დაიწყებენ, ისინი აუცილებლად მიიღებენ გამწარებული ტაქსისტების ბუნდს.